მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. კაცების დრო თავის ტრადიციულ დროს ისევ ეთერშია თქვენ სამსახურში. ამჯერად მე და ბატონი ბასა ჯანიკაშვილი მოგესალმებით უნიკალური თემით. მოგესალმებით, მრავალჯამიერ გუნებდესა. როგორც იტყვიან, მართლაც მნიშვნელოვანი თემები გვაქვს დღეს. ჩვენ ვისაუბრებთ ევროვიზიის საბავშვო კონკურსზე, რომელიც უნდა ჩატარდეს საქართველოში და ასევე ვისაუბრებთ, ასევე ევროპას ეხება მეორე ბლოკის თემა და ჩვენ გვეყოლება სტუმრად ელჩი, საქართველოს ელჩი საფრანგეთში, როგორც იტყვიან, როგორც ძველი ბერძნები იტყვიან, სრულუფლებიანი და საგანგებო და სრულუფლებიანი ძველი ბერძნული გამოთქვა მოგეხსენებათ, მაგრამ მანამ ჩვენ მე მგონი ბატონო თორ სიუჟეტი ვიყოთ როგორც მასაც. დიახ, ბატონო ბასა, შემიძლია გითხრათ, რომ თქვენ ამჯერად არ შეცდით, იმიტომ რომ სიუჟეტი ნამდვილად არის თამარ მუსერიძის მიერ მომზადებული, ნახოთ და მალე დაბრუნდებით ეთერში. არ გადართოთ. ნოემბერს თბილისში საბავშვო ევროვიზიის მე-15 საიუბილეო კონკურსი გაიმართება. ყველას ულოცავ, რომ ეს ღონისძიება ბოლოს და ბოლოს ტარდება ჩვენთან. საბავშვო ევროვიზია იმ ხალხ მასშტაბის არ არის როგორც დიდების ევროვიზიის, თუმცა აქაც მონაწილეობს ძალიან ბევრი ქვეყანა. ამ ქვეყნების გარდა მონაწილე ქვეყნების გარდა ჩამოდიან გულშემატკივრები, ჟურნალისტები, ფანები და ამიტომ ნოემბერში თბილისი გადაიქცა მთლიანად საბავშვო ევროვიზიად ალბათ. მოთხოვნები იყო დარბასთან დაკავშირებით, რომელიც დავაკმაყოფილეთ, ასევე უსაფრთხოებასთან, ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანა მზად უნდა იყოს ამ ხალხ ღონისძიების ჩასატარებლად და პირველივე შეხვედრაზე ჩვენ ყველა ეს მოთხოვნა დავაკმაყოფილეთ. ორ 2016 წელს საქართველოს საბავშვო ევროვიზიის გამარჯვებული მე-3 გახდა და ევროპის საბავშვო ფესტივალის გამარჯვებულ ქვეყნებს შორის რეკორდი დაამყარა. მსგავსი შედეგი ამდრომდე არცერთ ქვეყანას არ ქონია. ტურიზმის მხრივ განვითარება, რა თქმა უნდა, მეტი პოპულარიზაცია თვითონ ჩვენი ქვეყნის და ის ხალხი, ვინც ჩამოვიდა არ ყოფილა საქართველოში, ძალიან კმაყოფილი დარჩება ზუსტად ვიცი. დარწმუნებული ვარ, რომ საუკეთესო ორგანიზება იქნება ამ დახვედრა, დელეგაციების თუ ასე შემდეგ. ეს იქნება ბავშვებისთვის დიდი ზეიმი, რომელსაც დაესწრება უამრავი ბავშვი, არა მარტო პატარებიც, მაგრამ მაინც საბავშვო და ბავშვებისთვის უნდა იყოს ეს ძალიან დიდი ბედნიერი და კარგი და ლამაზი დღეები. საბავშვო ევროვიზიის კონკურსი პირველად 2008 წელს ჯგუფმა ბზიკები, მეორედ 2011 წელს ჯგუფმა კენდი და მესამედ 2016 წელს მარიამ მამადაშვილმა მოიგო. ორ 2017 წლის 26 ნოემბერს თბილისის სპორტის სასახლეში ჯერ არ ნახული კონკურსი ჩატარდება. საზოგადოებრივი მაუწყებელი ევროპულ ფესტივალზე კონკურსანტ წელს მე-11 წარადგენს. დაუბრუნდით შვენიერი სიუჟეტის ნახვის მერმე და რასაკვირველია, გადავდივარ სიტყვით ჩემს კოლეგას და ჩემს თანაწამყვანთან ბატონ ბასას. მოდით სანამ ჩვენ მოვისმენთ იმ ინფორმაციას, რომელიც უკვე ყველამიც, მაგრამ შეგახსენებთ, მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, გალბატონი თინათინ ბერძენიშვილი, იგი გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის მედიისა და კომუნიკაციის ბლოკის დირექტორი, მადლობთ რომ მოგზანდით, და ბატონი სერგი ბორჯელაძე, იგი გახლავთ საბავშვო ევროვიზიის პროექტის ხელმძღვანელი. და ეს ისტორიული ფაქტია, მე მგონი პირველად ხდება. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, მოგესალმებით. ისტორიული ფაქტია, პირველად ხდება, რომ ბასა იღებს ინტერვიუს ჩვენგან, მე მგონი, ხო? ხო, მეორე მხრივ ცუდი არ არის, როდესღაც ყოველთვის არის, როდესღაც. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მაგრამ მიუხედავთ იმისა, რომ მე მაქვს ბედნიერება და პირველად ვიღებ ინტერვიუს საემორი ადამიანისგან, მინდა შეგახსენოთ ასევე, რომ ევროვიზია, საბავშვო ევროვიზიაში ჩვენად მოწინავე პოზიციებზე და ტოლს არ უდებთ ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის ინგლისი, გერმანია, საფრანგეთი და ასე შემდეგ. და რატომ? იმიტომ რომ სამჯერ ვართ ამ
ასე ვთქვათ, კონკურსის გამარჯვებული. მე მინდა უბრალოდ გავიხსენო 2008 წელი, როდესაც ჯგუფი ბზიკები გახდა ასეთი არაჩვეულებრივი ჯგუფი, რომელმაც გახსნა ასე ვთქვათ ეს ჩვენი საამაყო ფურცელი ისტორიის. შემდეგ გამოიმარჯვა ჯგუფი კენდი, ეს იყო 2010 წელს, ხო, თუ არ ვწდები? და 11 წელს დიახ და 2010 წელს უკვე მარიამმა, უსაყვარლესმა ადამიანმა, მამადაშვილმა გაიმარჯვა სიმღერით ზეო ერქვა თუ არა, მახსოვს ზეო რაღაცა სიმღერა ჩაწერილი მახსოვს ჩვენს ბანკანაში და ტელეფონშიც ხშირად უსმენ. შეხორ მღერი ხარ თვითონ ხოლმე წამღერი. ძალიან მინდა რომ ვიმღერო, მაგრამ არ გამომდის და პირველი კითხვა პრინციპში შეიძლება ითქვას ცოტა ბანალური, მაგრამ ამავე დროს მნიშვნელოვანი. აი ჩვენი ქვეყნისთვის ეს რას ნიშნავს? საბავშვო ევროვიზიის ჩატარება, იმიტომ რომ პირველად ვატარებ. სამჯერ მოვიგეთ, მაგრამ პირველად ვატარებ. მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მოგესალმებით თქვენ. ცხადია, უკვე პრინციპში კითხვაშივე იყო პასუხი, ის რომ ჩვენ ვართ რეკორდსმენები ამ კუთხით, მაინც რომ სამჯერ პრინციპში უპირობოდ მხოლოდ საქართველო მოიგო საბავშვო ევროვიზია. სამწუხაროდ სხვა წლებში არ ქონდა შესაძლებლობა რომ ჩაგვეტარებინა საქართველოში. იცით რომ საბავშვო დიდების წესები ცოტა განსხვავდება ერთმანეთისგან, ანუ ქვეყანა ვალდებულებას, ესე ვთქვათ, არ იღებს თუ დიდების შემთხვევაში ვალდებული ხარო მოიგებ, მოგწოს თუ არ მოგწოს, გაქვს თუ არა ბიუჯეტი, მაინც უნდა ჩაატარო. საბავშვოში ცოტა წესები სხვა გვარად არის, თუმცა ენიჭება უპირატესობა ქვეყანას, რომელმაც მოიგო, რომ უმასპინძლოს ამ ძალიან საინტერესო და სახარისო ევროფესტივალს უკვე ბავშვების. ამიტომ წელს ჩვენ ეს პატივი გვერკო, გამოვიყვენეთ კარგად და აქვე ალბათ მაინც მოგვიწევს მადლობების გადახდა იმ ჯგუფებისთვის, მათ შორის ტურიზმის ადმინისტრაციისთვის, ვინც ახლა გვეხმარება ამ ღონისძიების ჩატარებაში, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ტელეპროდუქტი, ეს არის ღონისძიება. პრინციპში თუ ძალიან პათეტიკური არ იქნება მოვლენა ჩვენი ქვეყნისთვის, ბავშვებისთვის, რადგან ძალიან ბევრ სტუმარს ველოდებით ძალიან ბევრი ქვეყნიდან, სწორედ ახლა დგება სია იმ ქვეყნების, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას და ვფიქრობ ერთად რაღაც განსაკუთრებით ბავშვებს შეუქმნით ძალიან კარგ განწყობას და გონია რომ წარმატებული იქნება საქართველოსთვისაც. ჩვენც ალბათ უნდა აღნიშნოთ რომ ყველა სამივე გამარჯვებულის გამარჯვებაში ძალიან დიდი წვლილი აქვს გიგა კოფიანიძეს. ის პროდიუსერი იყო ამ ჯგუფების და მე დარწმუნებული ვარ რომ წელსაც გაგვახარებს გიგა უკვე როგორც მთელი ქვეყნის ერთ-ერთი თანამონაწილე და ორგანიზატორი, იმიტომ რომ ორგანიზატორები ამ ღონისძიების ვართ ყველა ჩვენ, იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული პასუხისგებლობა გვექნება, ეს იქნება მინიმუმ 12, მაქსიმუმ 18 ქვეყნის მონაწილე, ბავშვები, მათი ალბათ ოჯახის წევრები და საპროდუქციო ჯგუფები, პლუს ძალიან ბევრი ჟურნალისტი. ისიც შესაძლებელია რომ ამ ჯგუფებს ჩამოყოს ფან ჯგუფები ეგრეთ წოდებული მშობლებიც ალბათ, ხო? რასაკვირველია, მშობლები ესა ნაწილია და ფაქტიურად აი საპროდუქციო ჯგუფის ერთ-ერთი ნაწილია ყოველთვის აი ამ სფეროში, მშობლები ძალიან ინტენსიურად არიან ჩაბმულები. რაც შეეხება მნიშვნელობას უპირველეს ყოვლისა, რასაკვირველია, ეს არის და უნდა გვინდა რომ იყოს ძალიან სახალისო, ძალიან მხიარული ტალანტებით სავსე ღონისძიება, რომელიც ქვეყანაში ჩატარდება. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს ბავშვებისთვის, ვინც ჩამოვიდნენ ჩვენი სტუმრებისათვის, მაგრამ ამავე დროს ისიც მნიშვნელოვანია რომ ის ბავშვები, რომლებიც როგორც სტუმრები, როგორც აუდიტორია მოვლენ ამ ღონისძიებაზე, ისინიც გავახაროთ. სწორედ ამიტომ ჩვენ არჩევანი შევარჩიეთ დიდ დარბაზზე, იმისათვის რომ რაც შეიძლება ბევრი ბავში დაესწროს ამას. ევროვიზია ითვალისწინებს იმას, რომ ეს არ არის ერთი კონცერტი, არამედ ეს არის გენერალური რეპეტიციაც კი შოუთ არის ქცეული და ფაქტიურად არ განსხვავდება ძირითადად. ბატონო, აქაც ტურებია, სერგი? ბატონო, აქაც ტურებია, როგორც დიდი? არა, არა, მაგრამ არის გადაღების თვითონ სპეციფიკა ითხოვს იმას, რომ გარკვეული ნაწილი გენერალური რეპეტიციის დროს, რეპეტიციები ძალიან ბევრი იქნება და ახლობით 20 დღის მანძილზე პროდუქცია დგება ქვეყანაში. მაგრამ აი ეს ნაწილიც, არეპეტიციო ნაწილიც თემატიზირებულია და ბავშვებს შეუძლიათ დაესწრონ და სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები ტარდება. რაც შეეხება მნიშვნელობას, რასაკვირველია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ქვეყნის ცნობადობის გასაზრდელად, იმიტომ რომ შესაბამისად მონაწილე ქვეყნები ტრანსლაციასაც ახორციელებენ ამ ღონისძიების. ამავე დროს არის ქვეყნები, რომლებსაც თქვათ არ აქვთ საშუალება ან არ იღებენ მონაწილეობას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტრანსლაცია მაინც ხდება. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ წელს ჩინეთი და ავსტრალია ჩაერთვება ამ პროცესში, იმიტომ რომ ინტერესი არის საერთოდ ევროვიზიის მიმართ.
და აი ამასთან დაკავშირებით რასაკვირველი ძალიან ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. Და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, როგორც ჩვენთვის პროფესიონალებისთვის ალბათ მნიშვნელოვანი, ეს არის საკმაოდ სერიოზული პროდუქცია საერთაშორისო სტანდარტების. ძალიან ბევრი პროფესიონალი მიიღებს ამ პროექტში მონაწილეობას, მათ შორის საერთაშორისო დონის პროფესიონალები და ჩვენი ინდუსტრია, ტელეინდუსტრიისთვის განსაკუთრებით ეს იქნება მნიშვნელოვანი ღონისძიება, იმიტომ რომ საშუალება ექნება თუნდაც იგივე საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლებს, ტექნიკურ ჯგუფებს, ნებისმიერ ჯგუფებს, ფაქტიურად სარედაქციო ჯგუფებსაც საკმაოდ ინტენსიურად ჩაერთონ ამ პროცესში და მე ვფიქრობ, რომ ეს მოგცემს საშუალებას, რომ გარკვეულწილად კვალიფიკაციაც ავიმაღლოთ, ბევრი რაღაცა შევისწავლოთ, ახალი ტექნოლოგიები შევისწავლოთ მათ შორის. ეს ბოდიში დიახ, დიახ. არა, ეს უბრალოდ სერგის რაც თქვა, რომ ეს ნიშნავს, რომ ჩამოდის ეს არის სტანდარტი პირველ რიგში, მაღალკვალიფიციური სტანდარტი, რომლის გამოცდილება საქართველოს სამწუხაროდ მე მგონი დიდი არ აქვს. სხვათაშორის ჩვენ ნელ-ნელა გვაქვს ეს გამოცდილება, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ეს ღონისძიება ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ტარდება. მათ შორის ჩვენ შარშან ჩავატარეთ ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშები და იქ უკვე იყო რამდენიმე სეგმენტი სატელევიზიო, რომელიც მნიშვნელოვანი რთული იყო საკმაოდ გახსნითი ღონისძიება და ასე შემდეგ. რაღაცა გარკვეული გამოცდილება უკვე გვაქვს. თუნდაც ახლა ეკრანზე მაგალითად როდესაც უყურებთ რაღაც ღონისძიებებს, თუნდაც გუშინდელი უბრალოდ რამდენიმე დღის წინანდელი კონცერტი რომელიც ჩატარდა, ვთქვათ, როგორი ტექნოლოგიით ვიღებთ ამას, დრონების გამოყენებით, რომელიც პირდაპირ ეთერში გადის და ასე შემდეგ, სცენის ვიზუალიც რადიკალურად განსხვავებულია ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე. ანუ თვითონ ინდუსტრია ტექნოლოგიურად რასაკვირველია იზრდება და ასეთი ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ აი ამ რაღაც გარკვეულ შეჯიბრში მაუწყებლებს შორის ჩავერთოთ ჩვენც როგორც საზოგადოებრივი მაუწყებელი. მათ შორის პრომოუშენი უკვე დაიწყო ჩვენი ქვეყნის, იმიტომ რომ თუ ადევნებს თვალყურს, აი უკვე ძალიან ბევრი იწერება, რომ საქართველოში ტარდება, უკვე დაიწყო შეკითხვები, აი საქართველოში რომ ჩამოართ, როგორი ფასებია, სად გვაქვს თუ არა დავშოთ გათვალისწინებული ის და ევროპული სტანდარტები ყველანაირი კუთხით, რაც დავშოთ საქართველოს უნდა აკმაყოფილებდეს. ანუ ეს მუშაობა უკვე დაწყებულია, ყოველდღიურად გვიწევს გარკვეულ რეჟიმში, ანუ შეხება უკვე საორგანიზაციო საკითხებთან, ანუ სადღაც ივნისში ესეთი ფაზა კიდევ მიუახლოვდებით რაღაცა ცოტა პოსტკულმინაციურ მომენტს და უკვე სექტემბრიდან, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი გვექნება ინტენსიური. ინტენსიური, იმიტომ რომ ოქტომბრის ბოლოდან ჩამოდის უკვე თვითონ ტექნიკური წილი, შემდეგ უკვე თვითონ დელეგაციები ისეთ რომ 10 დღით ადრე ჩამოდიან, ვიდრე არის. ეს რაზეა დამოკიდებული 12-დან 18 მონაწილეზე. წესებია, მინიმუმ 12, მაქსიმუმ 18. აი ორად გაყოფა რო იკითხეთ, ეს უკავშირდება ნახევარ ფინალებად იმყოფა მხოლოდ დიდი ევროვიზია, რადგან 50 ქვეყანა შეუძლია მონაწილეობის მიღება. საბავშვო ევროვიზიას აქ შეზღუდვა, რადგან ბავშვები არიან და იქ უსაფრთხოების საკითხი დგება და ასე შემდეგ, გადაწყვეტილება მიღებული 18 ქვეყანა არიღებს მონაწილეობას 12-დან 18-ამდე. ეს დამოკიდებულია თვითონ ქვეყნების არჩევანზე, ცხადია მათ ბიუჯეტირებაზეც და ბევრ ასე ვთქვათ სატელევიზიო ფაქტორზე, რომელიც იმ დროს მაინც ქვეყნის და იმ მაუწყებელს აქვს მომავალი წლის სტრატეგიაში. ჰიპოთეტურად თქვათ, გავიმოჯით, კიდევ ჩვენ შეგვიძლია ჩავატაროთ მომავალ წელს. ჰიპოთეტურად პირველ შეთავაზებას მიიღებს ქვეყანა, მაგრამ ალბათ არ მგონია რომ მეორე ჯერაც ალბათ ჩვენ გამოვიდეთ. ზედიზედ ესეთი შემთხვევა მართალი გითხრათ პრაქტიკაშიც არ ყოფილა. გოგი, ჯერ გავიმარჯვეთ ბატონო, თარ და მერე შევიკრიბოთ. იმიტომ რომ გონდა გამარჯვების შანსი და მაშინ თვითონ, იმიტომ რომ ვერ შევძელით რა. მე ვერ ვისაუბრებ ახლა ინაცი რატომ ვერ შევძელი, თუმცა ალბათ ეს ყველაფერი უკავშირდება გარკვეულწილად ბიუჯეტს, გარკვეულწილად მზაობას, მათ შორის მაუწყებლის, რომ იყოს მზად ასეთი კონკურსის ჩატარებისთვის. მე მგონი მესამე ჯერ გამარჯვება უკვე იყო, რომ უარის თქმის საშუალებაც. მე ძალიან ვუხარულო, რომ ეს ქვეყანამ გადადგეს ნავიჯი და სხვა შორის უკვე ცნობილია თუ არა სად ჩატარდება, ანუ ადგილი სადაც იქნება და აი ფინანსებთან დაკავშირებით. მე მაინც დაუბრუნდები იმ კითხვას, თუ გავიმარჯვებთ სხვათა შორის ანუ ორი, ანუ ეს სამუშაოები უკვე თითქმის ორი თვეა მიმდინარეობს და ჩვენ ორი დელეგაცია მივიღეთ უკვე თვითონ ევროვიზის მართველი კომიტეტის თბილისში და სხვათაშორის ბოლო შეხვედრაზე დაუსვით ეს კითხვა, იმიტომ რომ ამბიცია ნამდვილად გვაქვს, გამოცდილება გვაქვს იმისათვის, რომ ბავშვებმა გაიმარჯონ კიდევ ერთხელ და ჩვენ გვიპასუხეს, რომ ეს იქნება თქვენ ჯენტლმენობაზე უკვე დამოკიდებული, გადასცემთ თუ არა ამ უფლებას რომელიმე ქვეყანას, ხო? ანუ ეს შესაძლებელია, ხო, არ ყოფილა ასე. ხო და თუ გავჯიქდით და აპაპაპა, ჩვენ ვერავინე ვერ აგვიგზავნა. გამორიცხულია, მას შეგჭება ჩვენ. რა შეეხება კალენდარს, ხო, აი ახლა მე მინდა რამდენიმე ესეთ მნიშვნელოვანი თარიღი
ითხრათ მაგალითად 12 მაისს, თქვენ იცით რომ მაისში ტარდება ევროვიზია, ჩვენ გვექნება ჩვენ დელეგაცია თავარი ევროვიზიას, ხო? თავარი ევროვიზია, ამ თავარი ევროვიზიის ჩარჩოებში ჩვენ უნდა წარვადგინოთ უკვე თვითონ სლოგანი, ამ ღონისძიების, ანუ ძირთადი დევიზი, შესაბამისად მთელი შეფუთვა და ლოგო და კონცეფცია. ამისი შესაბამისად ეს საშუალებას მოგცემს, რომ მაგალითად რგოლი ვაჩვენოთ ისევ ქვეყნის შესახებ, ინფორმაცია მივაწოდოთ, დავარიგოთ ლიფლეტები და ასე შემდეგ, სადაც ძალიან დიდი აუდიტორია იქნება შესაბამისად, იმიტომ რომ მედია იქნება. შემდეგი ეტაპი იქნება უკვე სამუშაო, ეს იქნება, ვთქვათ, ტექნიკური ჯგუფების შედგენა, ანუ რეჟისორის შერჩევა, საპროდუქციო ჯგუფების და ესე იგი, როგორც უკვე თიკომ ახსენა, ყველაზე რთული პერიოდი დაგვეწყება, ეს იქნება სადაც 25 დღიანი ფაზა, როდესაც ჩვენ დავიწყებთ უკვე დარბაზში ინსტალაციას, რეპეტიციებს და ასე შემდეგ. რაც შეეხება დარბაზს, დარბაზი ჩვენ 12 დარბაზი ჰქონდა სიაში, სხვათაშორის სიტუაცია შედარებით უკეთესია დღესდღეობით საქართველოში, იმიტომ რომ არჩევანი ასე თუ ისე არის, თუნდაც იგივე ოლიმპიადის გამო რამდენიმე ახალი ობიექტი გვაქვს, მაგრამ მაინც გადაწყდა სპორტის სასახლე, იმიტომ რომ ძველი სპორტის სასახლე, ჯერ ერთი ეს არის. ხო, ახალიც ძალიან კარგია, იყო ერთ-ერთი პრეტენდენტი, ფაქტიურად ბოლო ორ პოზიციაზე იყო ეს ორი დარბაზი, მაგრამ გადაწყდა სპორტის სასახლე, იმიტომ რომ მაინც ასე თუ ისე არის ისტორიული დარბაზია ჯერ ერთი, მეორე ის რომ არის ქალაქის ცენტრში, ანუ ეს მარკეტინგული ასპექტი ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ქვეყანა უნდა იზეიმოს ეს და ამიტომ უნდა ჩანდეს ეს შენობაც. მეორე მომენტია უსაფრთხოების თვალსაზრისით, საშუალება გვექნება ოტელების სასტუმროების საშუალება არის იქვე, შეიძლება ბავშვი ფაქტურად გადავიყვანოთ იქვე. ამიტომ აი ეს დარბაზი. და რაოდენობრივად საკმაოდ დასაგუდველია და ბევრი საშუალება აქვს თვითონ დარბაზსაც. ანუ ჩვენ არ გვინდა რომ ეს იყოს სტანდარტული სცენა და დარბაზი, არამედ გვაქვს იმის ამბიცია, რომ ეს იყოს რაღაცა არასტანდარტული სცენა, თავის სპეციალური განათებები და ეს დარბაზი სხვათაშორის ვიზუალურად რადიკალურად განსხვავდება, არ არის ისეთი ბრტყელი და ნუ თავისი რასაკვირველია, თავისი გარკვეული სირთულეები აქვს დარბაზს. და მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ გადავწყვეტთ თარიღიც, ეს იქნება 26 ნოემბერი. შესაბამისად, საკმაოდ ისეთი, რომ ვთქვათ, ჩავარდილი სეზონია ტურისტულად, ამიტომ საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ ამ პერიოდში ჩვენ საშუალება გვექნება და ალბათ სავარაუდოდ აქცენტი გააკეთდება, იმიტომ რომ ტურიზმის ადმინისტრაცია ინტენსიურად ჩართული ამაში და ალბათ აქცენტი გააკეთდება ზამთრის სეზონზე. ხო და შესაბამისად აქცენტებიც აი ესე გააკეთდება, რომ ეს არის ზამთრის კურორტებიც გვაქვს აი ესეთი პრინციპით დაახლოებით. ხო, თან ხო სერგიმაც და თიკომ ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი რამე თქოს, მაყურებელს მიმართა ამ შემთხვევაში, მათთვისაც რომ იყოს ასე ვთქვათ ხაზგასმული, რომ ეს არის რაღაცა კომპლექსი, ამ დიდი ღონისძიებების. ეს არ არის მარტო ვთქვათ პირობიტად 26 ნოემბერს 8 საათზე რაღაცა, ეს არის დიდი ჯაჭვი, დიდი საქართველოს წარდგინების და ეს არის წება აქტივობების. უპირველეს ყოვლისა თვითონ ფაქტი, რომ ეს ღონისძიება არის ჩეკინ ჯორჯიას ჩარჩოებში, რასაკვირველია, საზოგადოებრივი მაუწყებელი არის, ეგრეთ წოდებული ექსკლუზიური მაუწყებელია. მაგრამ ჩეკინ ჯორჯი არის ღონისძიება, რომელიც ჩარჩან საკმაოდ წარმატებული იყო და აქედან გამომდინარე ჩვენ საშუალება მოგვეცა, რომ ამ ჩარჩოებში ჩავჯდეთ. რასაკვირველია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია საბიუჯეტო ნაწილიც, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვერ შევწდებოდით ვერანაირად. და ეს საშუალებას გვაძლევს, რომ ის ღონისძიებები, რომლებსაც ამ ჩარჩოებში ატარებენ, ისინიც უკეთებენ ფაქტიურად პრომოუშენს ევროვიზიას. და ეს გაცვლითი ინფორმაცია, იგივე ჯგუფები მუშაობენ უკვე გამოცდილი, ასე რომ მე ფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული უნდა იყოს ეს ყველა მხრივ ეს პროექტი. ხოჟოს, ვინ არის კიდე ჩართული საზოგადო მაუწყებლის გარდა, იმიტომ ხშირად ახსენებთ ტურიზმის დეპარტამენტს და ალბათ ადმინისტრაციას. ტურიზმის ადმინისტრაცია, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ჩვენთან ჩამოდიან, თქვათ, მონაწილენი, გასაგებია, რომ მათი მშობლები აქ ვიღაც ტურისტები არიან, რომ გულშემატკივრები და თავენ ქვეყნის დროშებს დაინახავენ და ეს რა კარგია მშვენიერია. აი ამის გარდა თქვათ, ეს ყველაფერი დაკავშირებულია კიდე ხარჯთან, რომელიც უნდა გაიღოს ქვეყანამ, დაკავშირებულია იმასთან, რომ და ამას მხოლოდ ხო დადებითი კუთხით ვამბობ, იმიტომ რომ ძალიან კარგია, რომ ეს ქვეყანაში ასეთი ღონისძიება ტარდება და წარმომედგენია
ამდენ ქვეყანაში გადაიცემა საქართველოდან ეს სიგნალი და საქართველოს რო იქნება საუბარი. განსხვავებით სხვადასხვის ეს რა ქვია BBC-ის სერიალისგან რო იტაცებენ მას რა ქვია LG და ნეგატიურად რო ვართ განსხვავებული ქართული. აი ეს კიდე ვინ არის ამ მონაწილეები? იმიტომ დიდი პროექტია ეს. აი როგორც უკვე პრინციპში ვახსენეთ ეს ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ტარდება, ასევე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია არის ჩართული აქტიურად, აქვე კიდე აქ ხაზი უნდა გაუსვათ, რომ თქვით რომ ეს არის კომპლექსური ღონისძიება, გარდა კონცერტისა და გარდა აი ამ მოსამზადებელი პერიოდისა აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ ევროვიზია ყოველთვის აძლევს ქვეყანას საშუალებას, რომ დაუშვათ იგივე ჩვენ შემთხვევაში ტურიზმის კუთხით მომხიბლავი გახადოს თავის ქვეყანა, ანუ ბავშვებს აჩვენოს და საუკეთესო კუთხი წარუდგინოს ის ქვეყანა, რომელიც არის ჰოსტი, ანუ მიმღები ქვეყანა, ხო? მასპინძელი ქვეყანა. ამიტომ თვითონ ამ დროს დაგეგმილია ესეთი სოციალურ აქტივობებს ეძახიან თვითონ ბავშვებისთვის, ანუ სადაც ეროვნული ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციაც ძალიან კარგი იდეები აქვს და სპეციალური პროგრამა გვექნება ბავშვებისთვის. სადწავლენ, რას ნახავენ, რა აქტივობები დაკავდებიან, ანუ შეიძლება იყოს სკოლები, შეიძლება გვაქვს რაღაცა იდეები, რომელიც ახლა წინასწარ ალბათ ჯობია არ თქვათ, მაგრამ ამ პერიოდის განმავლობაში დავაანონსებთ და ასე ვთქვათ, გახდება ყოველთვის საინტერესო დარწმუნებული ვარ. ანუ კიდე მეორე ნაწილი აქვს, რომელშიც აი ეს ადმინისტრაციული ორგანოები იქნებიან ჩართულები, იმიტომ რომ ჩვენ მხრივაც მათ შორის არის production-ის ნაწილი, როგორც წყობთ გადაღების ნაწილი, მათ შორის ვიზუალურად სატელევიზიო მომსახურების ნაწილში საზოგადოებრივი მაუწყებელი იღებს ამას თავის-თავზე და დანარჩენი აქტივობები, რომელიც უკვე ძალიან წრულად იქნება გაწერილი, გადანაწილდება აი ამ სხვა. მე დავამატებ, რომ ეს ფაქტიურად მთელი ქვეყანა არის უნდა იყოს ჩართული ამ პროცესში, იმიტომ რომ ნუ გავიწყდებათ, რომ ის ადამიანები, ვინც ჩამოვლენ, რასაკვირველია, ხა ძალიან ის არის, რა ქვია, ფულზე ლაპარაკი ცოტა ჩვენ გვერიდება ხოლმე, ხო? მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანები დახარჯავენ ფულს, აქ ანუ ამ სასტუმროს ჩვენ არ ვჩუქნით ამას და ეს არ არის ჩვენი ნაწილი, ანუ ეს ადამიანები თვითონ იხდიან, მათი ტრანსპორტირება, მომსახურება, სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებზე, რომლებზეც ისინი მივლენ, ალბათ რაღაცა ტრანსპორტს გამოიყენებს, შესაბამისად. ვიტომ ეს გიორგობის თვეა, ისედაც. რასაკვირველია, ძალიან ბევრის ფესტივალების და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ ღონისძიების მერე სურვილი გაუჩნდეთ, ან დარჩნენ 2-3 დღით მაგალითად და ვთქვათ გადაინაცვლონ ან სიღნახში. ამიტომ აი ეს არის საკმაოდ ისეთი რთული და რასაკვირველია დასაგეგმად, მაგრამ ამავე დროს ამ ხარჯმა რასაკვირველია რაღაცა თავისი მოგება უნდა მოიტანოს და ვთქვათ ჩეკინ ჯორჯიას შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ წარმატებული იყო შარშანდელი წელი, ძალიან ბევრი ადამიანი დასაქმდა, დაწყებული რაღაცა ინდმეწარმით და დამთავრებული დიდი კომპანიები ტურისტულით და იმედი გვაქვს, რომ გარკვეულ წელს აი ჩვენი ღონისძიებაც ამაში ყველაფერში ითამაშებს. ეს არ არის მხოლოდ სიმღერა, რასაკვირველია ეს დღესასწაული ბავშვებისათვის, მაგრამ გარკვეული პრაგმატული ასპექტები ამას ააკრას. და ქვეყნის ძირითადად ასეც ხდება ხოლმე, ხა სადღაც მითუმეტეს თუ ცოტა შორეული ევროპის ქვეყანაში ჩადის დელეგაცია, ნუ ცდილობს, რომ კონცერტის მერე რაღაცა დღეები კიდე დარჩეს იმისთვის, რომ ნახოს ქვეყანა და ათვალეს, რომ ძალიან დატვირთული გრაფიკი აქვს თვითონ ბავშვებს. თუმცა ვეცდებით, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის დღეები, რომ აი როცა ექნებათ უქმეები, ასე ვთქვათ, საუკეთესო კუთხით ვაჩვენოთ ჩვენი ქვეყნის ხოჯოს მინდა ესეთი ვისურვა ყოველას უსურვდა ჩვენს მაყურებელსაც, რომ მაისში არის მთავარი ევროვიზია, ასე ვთქვათ. დიდების ევროვიზია, თავარია ესეც. თავარია ეს, დიდი ეს შეიძლება ესე ვთქვათ, დიდების ევროვიზია. ესე ვეძახით, big and junior, დიდები და პატარები. დიდები და პატარები. ანუ ეს არ არის სამუშაო ტერმინი. ბატონო, იმიტომ არ ვიმეორებდი მე ეს რა. ეგრეთ წოდებული დიდების ევროვიზია მაისში, ხალბატონ თამარი არის თუ აღწევი. ანუ შენი ევროვიზია არის მაისში და შენი არის ნო. მე როგორც ბავშვი, მე ვაკვირე მონაწილეობას და თქვენ როგორც დიდი. დიახ. კი ბატონო, გაჩეჩილაძე არის ჩვენი ხალბატონი თამარი. მინდა უსურო წარმატება და ისე გავაკეთოთ, რომ ყველანი შევიკრიბოთ უკვე დიდი ევროვიზიის ესე მოსამზადებელ პერიოდში. ამ ოპტიმიストურ ნოტზე სამწუხაროდ ხალბატონ თიკო, ბატონი სერგი, თქვენ ვიცით რა არის საეთერო დისციპლინა და მე და ბატონო მე არ ვიცი რა არის საეთერო. ამ ეთერის ქრონომეტრაჟის არ გადართოთ სანოს ეჭრაზე. გავალ და სულ მალე დავბრუნდები. დროებით მადლობთ. დიდი მადლობა.